მივამშვიდობთ ყველას. მე და ანა ლოპიაშვილი ტრადიციულად წარმოგიდგენთ საქმიან დილას და როგორც ყოველთვის ვცდილობ რომ ანაც BMG-ს მთელი გუნდი ვისაც ახლა უცქერთ და მისი ნაწილი ახლა საეთეროში დილა ადრიან 7 საათიდან უკვე აქ არის მობილიზებული საიმისოთ რომ მაქსიმალურად საქმიანად დაგმუხტოთ 12 აგვისტო დღეს მაშინ როცა გქონავთ აგვისტოს არაჩვეულებრივი ზაფხულის მე მომწონს ანა არ მეთანხმება ტრადიციულად არაჩვეულებრივი აგვისტოს ზაფხულის დღეებში იმედია ყველანი კარგად ისვენებთ და თან თუ აყურსაც გვადევნებთ ჩვენ ადამიანებს რომლებსაც დასვენების საშუალება სრულფასოვანი ჯერჯერობით არ აქვს თუმცა მე ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი იმიტომ რომ არაჩვეულებრივი 3 დღე გავატარე ჩემს ოჯახთან ერთად თუშეთში ოჯახში გულისხმობ ამ შემთხვევაში ჩემს მეგობრებს, ჩემი მეორე და ძირითადი ოჯახი ასევე ისიც ძირითადია. ბორჯომში არის გამაგრებული და მანდაც ჩვენ დახს დავამჩნევთ, თუმცა რა არ მოგეწონა ყური, მარცხენა სანაპირო, მარჯვენა სანაპირო თუ რა? ამიდების შეფასება ისე როგორც შენგან დაიმსახურა. ხო, მაგრამ ამასობაში ვიდრე მე ჩემს მეგობრებთან ერთად ვიყავი თუშეთის არაჩვეულებრივი მთების დალაშქვით დაკავებული, ანამ ძალიან კარგი მასალები გაამზადა ედიტორიალისტვის, რომელიც ძირითადად აუდიტის სამსახურის კვლევებზე და დასკვნებზეა აგებული. პრინციპში ნაწილ-ნაწილ ჩვენ მაყურებელს და მკითხველს ვაწვდით ხოლმე, მაგრამ ხა ერთიანად ვეცადეთ რომ მოვყარა თავი და მოდი გადავხედოთ ამ ნაწილს. კარგი. ფაქტია რომ ამ კუთხით თვითშეფასება პრობლემას დიდად არ წარმოადგენს 2019 წლის 6 თვის განმავლობაში საჯარო მოხელეების ხელფასებზე, პრემიებზე და დანამატებზე დილამშვიდობისა ყველას 735 მილიონ ლარზე მეტი არის დახარჯული. 735 მილიონ ლარზე მეტი. თანხები სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა დაითვალა და შედარებაც გასული კვირის, უკაცრავად გასული წლის მონაცემებთან მათვე ეკუთვნის. ეს 735 მილიონზე მეტი ხელფასებზე და პრემიებზე გაცემული თანხა მკვეთრად აღემატება ქალბატონებო და ბატონებო 2018 წლის 6 თვის ანალოგიურ მაჩვენებლებს და იმ პერიოდშივე დახარჯულ თანხას. ეხლა უფრო კონკრეტულად გასული წლის 6 თვეში ხელფასებზე, პრემიებსა და დანამატებზე მაინც დაიხარჯა 687 მილიონ 800.000 ლარი. ეს 47.5 მილიონი ლარით ნაკლებია წლევანდელ მაჩვენებელზე. ანუ ზუსტად ამდენი მეტი დახარჯეს 2019-ში. აუდიტის ვებგვერდზე და არსად სხვაგან, ეს უკვე ცხადია, ასახულია BMG-ს ვებგვერდზეც. გამოქვეყნებული ინფორმაციიდან ირკვევა ზედმიწევნით, რომ მიმდინარე წლის ორ კვარტალში თანამდებობის პირთა ხელფასებში 507 მილიონი ლარი დაიხარჯა. კეთილი და პატიოსანი, მაგრამ ნახეთ გვერდზე 106 მილიონ 400.000 ლარი ეს არის დანამატები და პრემიის ხარჯმა დამატებით ამ დანამატებისა შეადგინა 2 მილიონ 900.000 ლარი. ეს რა არის? შეზდეკ. ყველაზე მთავარი ახლა იწყება. შტატგარეშე შრომის ანაზღაურება. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ. ამაში 111 მილიონ 200.000 ლარი არის დახარჯული. გარდა ამისა 2019 წლის 6 თვის განმავლობაში საჯარო მოხელეებმა სამივლინებოდ ხარჯების დასაფარად 40 მილიონ 700.000 ლარი დახარჯეს. ცხადია ეს არ არის მხოლოდ და კონკრეტულად სამინისტროების ხარჯები, მაგრამ ისიც გასათვალისწინებელია, რომ მონაცემები სწორედ არის იმ პერიოდის, ვიდრე როგორც თავად ამბობენ, მთავრობა დაპატარავდებოდა. ანუ ეს პირველი 6 თვე სწორედ იმ ზომას დარდება, ვიდრე სამინისტროები გაერთიანდებოდა, გაუქმდებოდა. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, შერწყმა მოხდა, რადგან ფაქტია, რომ საკადრო ოპტიმიზაცია ამ ნაწილში არ მომხდარა. როგორც ყოველთვის საინტერესო იყო აუდიტის სამსახურის ანგარიში და კიდევ რამდენიმე მონაცემს უნდა ჩავხედოთ. სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის თანახმად 2019 წლის პირველ ნახევარში, ანუ 6 თვეში, სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციების მივლინებების ჯამში 28.649 ლარია დახარჯული. აუდიტის ბიუჯეტის მონიტორინგის მონაცემების თანახმადვე მუნიციპალიტეტებს შორის ყველაზე მეტი სამივლინებო ხარჯი კახეთის რეგიონის ადმინისტრაციას ჰქონდა. სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაცია ახმეტის, გურჯაანის, დედოფლის წყაროს, თერჯოლის, ლაგოდეხის, საგარეჯო, სიღნაღისა და ყვარლის მუნიციპალიტეტებში ამ წლის 6 თვეში მივლინებებში ჯამში 6.255 ლარს ხარჯავდა. ხო, მე მინდა სანამ გავაგრძელებ მცირე ბიუჯეტიან მივლინებებზე საუბარი, ეს არის ცალსახად მხოლოდ ინფორმაცია გადასახადის გადამხდელებისათვის. საპრეტენზიო არის რეალურად ის ნაწილი, რაზეც მე და ანა საუბრობდით დასაწყისში ჩვენი ედიტორიალისა, როცა
ვსაუბრობთ შემდეგზე, რომ არის დახარჯული 111.200.000 ლარი არასაბიუჯეტო უკაცრავად შტატგარეშე ეგრეთ წოდებულ შრომის ანაზღაურებაზე, რომელიც მეტწილად ქალბატონებო და ბატონებო იყო, არის და აღარ იქნება მე დარწმუნებული ვარ რომ აუცილებლად მივა მომავალი მთავრობა და პოლიტიკური ფორმაცია იქამდე რომ მათდამი ლოიალურად გაწყობილი პოლიტიკური კლასი არ იყოს დასაქმებული საბიუჯეტო ორგანიზაციებში ამ ეგრეთ წოდებული მუხლით რასაც შტატგარეშე შრომის ანაზღაურება ქვია. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის აბსოლუტურად კორუფციის მატარებელი, ნიშნების მატარებელი ხარჯი, რომელიც მთლიანად გადის ჩვენზე, ჩემზე, თქვენზე, ანა ლაპიაშვილზე, საეთეროში მსვლომზე, თქვენს გარშემოსვლომზე, რომელიც ახლა საქმიანდილას არ უყურებენ და ეს 6 თვეში ჩვენ უკვე დაგვიждდა 111 მილიონი ლარი. რაც შეეხება უმთავრეს, აბსოლუტურად ვეთანხმები ანას, რეალურად სამინისტროების გაერთიანება აღმოჩნდა თავიდან ბოლომდე ფორმალური და მეცაც გეტყვით, მაგალითად იგივე ენერგეტიკის სფეროს და ინდუსტრიის წარმომადგენლები დღემდე ითხოვენ, რომ ყურადღება ამ სფეროს მიმართ არის მინიმალური, ის მეტნაკლებად იყო რაღაც დონეზე რამდენიმე თვის წინ, წელიწადნახევრის განმავლობაში გამოსწორებული, მაგრამ ამ სამინისტროს აღდგენა მოითხოვენ, იმდენად მძიმე ვითარებაა პოლიტიკის განხორციელების და რაც თავარია სხვადასხვა რეფორმების დანერგვის და მისი განხორციელების კუთხით. ამიტომ მცირე მთავრობა დარჩა თავიდან ბოლომდე მხოლოდ ქაღალდზე და არანაირი წინსვლა ამ კუთხით არ გქონია. მაგრამ სად გვაქვს წინსვლა და ყველაზე მცირე ბიუჯეტიანი მივლინებები მაინც ქონდა მცხეთა-მთიანეთის რეგიონს დოკუმენტის მიხედვით სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციამ საუბარია დუშეთზე, თიანეთზე, მცხეთაზე და ყაზბეგზე ამ მუნიციპალიტეტებში სულ 207 ლარი დახარჯა. აი რაც შეეხება სხვა რეგიონებს, სამივლინებო ხარჯები აი ესე გამოიყურება. სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორის ადმინისტრაცია აბაში, ზუგდიდის, მარტვილის, მესტიის, სენაკის, ჩხოროწყუს, წალენჯიხის და ხობის მუნიციპალიტეტებს და ასევე ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტში ეს ინფორმაციისთვის რომ იცოდეთ, სულ 1666 ლარი გახლავთ. სახელმწიფო რწმუნებულის, ანუ გუბერნატორის ადმინისტრაცია ლანჩხუთის, ოზურგეთის და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტებში ეს ჯამში შეადგენს 3.409.000 ლარს. ადმინისტრაცია ანალოგიური ბაღდადის, ვანის, ზესტაფონის, თერჯოლის, სამტრედიის, საჩხერის, ტყიბულის, წყალტუბო, ჭიათურა, ხარაგაული, ხონი მუნიციპალიტეტის და ასევე ქუთაისის მუნიციპალიტეტებში ეს სულ ჯამში არის 5.009 ლარი. რა ვითარება არის, მოდი გადავხედოთ გუბერნატორის ადმინისტრაციაში რაჭის მიმართულებით, ამბროლაური, ლენტეხი, ონი და ცაგერის მუნიციპალიტეტებში ეს ჯამურად შეადგენს 1895 ლარს. ხოლო გუბერნატორის ადმინისტრაცია ადიგენის, ასპინძის, ახალციხის, ახალქალაქის, ბორჯომის და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებში საუბარია 1335 ლარზე. სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაცია ბოლნისი, გარდაბანი, დმანისი, თეთრიწყარო, მარნეული, წალკა და რუსთავის მუნიციპალიტეტები 6127 ლარი. და სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაცია გორის, კასპის, ქარელის და ხაშურის მუნიციპალიტეტში 2746. ეგ მათ შორის ისინიც მოიაზრებიან, ვინც ფერიცვალების მერე წყალს ელოდებიან, საიმისოთ რომ მაგრამ გარანტიაც არ გვაქვს. გარანტიას მაგდროს მაინც არ იძლევა. მოკეთ 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის მიხედვით საბიუჯეტო ორგანიზაციებმა წლის პირველ ნახევარში მივლინებებზე უკვე ნახსენებიც იყო 40.700.000 ლარი დახარჯეს. სახელმწიფო აუდიტის ბიუჯეტის მონიტორინგის მონაცემების მიხედვით ეს თანხა გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით არის 3.400.000 ლარით მეტი. 6 თვეში 2018 წელს მივლინებებში 37.300.000 ლარი იყო დახარჯული. მთელი წლის განმავლობაში კი მას 78.200.000 შეადგინა. უფრო კონკრეტულად კი 2019 წლის 6 თვეში 1.400.000 დახარჯული პარლამენტსა და მასთან არსებულ ორგანიზაციებში დასაქმებულების მხრიდან. პრეზიდენტის ადმინისტრაციამ 6 თვეში მივლინებებზე 853.365 ლარი დახარჯა. ამავე პერიოდში, ანუ 6 თვის განმავლობაში 2.300.000 ლარია
დახარჯული მივლინებებში მთავრობის ადმინისტრაციის მხრიდან. ეს კი წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 1,400,000 ლარით მეტია. რაც შეეხება სხვა უწყებებს, ახლა ეკრანზე დაინახავთ შედეგს, რის მიხედვით ნაწილდება ეს საბიუჯეტო ხარჯები. 2019 წლის 6 თვეში ჯამში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ არის 69,316,000 დახარჯული და აქვე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ 114,643 ლარი დახარჯა. 34,713 ლარია საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან დახარჯული და ასე შემდეგ. სამინისტროების მხრიდან ხარჯებს კი შეგიძლიათ რომ ეკრანზე დააკვირდეთ და ამაზე ვისაუბროთ კიდეც რამდენიმე დღის წინ უფრო დეტალურად. ცოტა მოგვიანებით 10 ჯაფიჯაძე შემოგვიერთდება და ამ ხარჯების ნაწილს უკვე პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან უშუალოდ და დეტალურად ჩაშლის. ხო, აქ პრეზიდენტის ადმინისტრაციაზე გამახსენდა. აქ ხარჯების არარსებობა კი არ არის თვითმიზანი ან ჩვენგან კრიტიკა, გარდა იმისა, რომ უბრალოდ გასვით ამ ინფორმაციას ან რომელიმე უწყების თანამშრომლობის ანაზღაურების კლება. პირიქით, საჯარო უწყებებში ხელფასები უნდა იყოს კონკურენტული, უნდა იყოს ადეკვატური, ღირსეული და გაწეული სამუშაოსთვის ჯამაგირს, ხომ გახსოვთ ეს გენიალური სიტყვა. უნდა იღებდნენ ადამიანები და ეს არც სირცხვილია და არც არანაირად პრობლემა არ არის, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ აი ამ სამუშაოს ხარისხი, კვალიფიკაცია არანაირად არ მოდის შეხებაში ხელფასთან და მეშვიდე წელიწადი სრულდება მას შემდეგ, რაც ხელფასებსთან ერთად ვერაფრით ვერ მოგვარდა პრემიების და დანამატების თემა. ეს არის პრობლემა და აქ არის ერთი რამ. ეს არის ცუდი მენეჯმენტი, რომელიც უღირს მდგომარეობაში აგდებს პირველ რიგში საჯარო სამსახურში დასაქმებულ არაჩვეულებრივ ხალხს. მართლა პროფესიონალებს და თავისი ქვეყნის პატრიოტებს, მე მათ უმრავლესობას ვიცნობ. ძალიან ცუდია, როცა ქვეყანაში, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებზე ვამბობ, 2019 წლის იანვარ-ივნისში სახელმწიფო სტრუქტურებში ქრთამის აღების ფაქტები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს ოფიციალური მონაცემებია, თითქმის 53%-ით არის გაზრდილი. რიგი მნიშვნელოვანი ანტიკორუფციული რეკომენდაციებისა, რომლებიც ისეთ საკითხებს ეხება, როგორც ანტიკორუფციული პოლიტიკის დაგეგმვა, ანტიკორუფციული ნორმების პრაქტიკაში აღსრულება, საჯარო მოსამსახურეთა დამოუკიდებლობა, სასამართლოს და სამართალდამცავი უწყებების რეფორმა, ინფორმაციული თავისუფლება და კორუფციის პრევენცია სახელმწიფო შეწყდომის პროცესში ხელისუფლებას არ შეუსრულებია. არ შეუსრულებია. თუმცა ეხლა მე მინდა ანა დამეხმაროს. მოდი ახსნათ ხა რას გულისხმობთ ამ რეკომენდაციებში. გულისხმობთ სტამბოლის სამოქმედო გეგმას, ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის, აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ანტიკორუფციული ქსელის მიერ ჯერ კიდევ 2003 წელს წამოწყებულ პროგრამას, რომელიც მიზნად ისახავს რეგიონში ანტიკორუფციული რეფორმების ხელშეწყობას, თითოეული მონაწილე ქვეყანაში კორუფციის მხრივ არსებული მდგომარეობის ანალიზისთვის, რეკომენდაციების მომზადების და მათი განხორციელების მონიტორინგის გზით. საქართველოს გარდა პროგრამის მონაწილეები არიან სომხეთი, აზერბაიჯანი, ყირგიზეთი, ყაზახეთი, მონღოლეთი, ტაჯიკეთი, უკრაინა და უზბეკეთი. OECD-ის ანტიკორუფციულმა ქსელმა საქართველოს შესახებ მონიტორინგის ბოლო ანგარიში ჯერ კიდევ 2016 წელს დაამტკიცა. იმჟამად არსებული მდგომარეობის ანალიზთან ერთად ეს ანგარიში მოიცავდა რეკომენდაციებს მონიტორინგის ფარგლებში გამოვლენილი პრობლემების გადასაჭრელად. ორგანიზაცია პერიოდულად აქვეყნებს ხოლმე ანგარიშებს და 2016 წელს დამტკიცებული რეკომენდაციების შესრულების მხრივ არსებული პროგრესის შესახებაც. ბოლო ასეთი ანგარიშის თანახმად, რომელიც რამდენიმე თვის წინ 2019 წლის მარტშია მიღებული, რეკომენდაციების 91 პუნქტის უმრავლესობაში საქართველოს პროგრესი არ უჩვენებია მთელი ამ 3 წლის განმავლობაში. შესაძლოა ვთქვათ მოგეჩვენოთ ახლა ის რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენ შემოგთავაზებთ, მაგრამ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა არის შესასრულებელი და მათ შორის რა არ სრულდება. მოდი გადავხედოთ ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციის საერთაშორისო გამჭვირვალობის მონაცემებს. TI ამბობს, რომ შეუსრულებელი რჩება შემდეგი მნიშვნელოვანი რეკომენდაციები. ანტიკორუფციული საბჭოს პრაქტიკის გადასინჯვა მაღალი დონის კორუფციის შემთხვევებთან და კანონმდებლობის აღსრულების მხრივ არსებულ პრობლემების გასამკლავებლად, რეგულარული სოციოლოგიური კვლევის ჩატარება ანტიკორუფციული სტრატეგიის განხორციელების მხრივ არსებული პროგრესის შესაფასებლად, პარლამენტისთვის ანგარიშების რეგულარული წარდგენა ანტიკორუფციულ საქმიანობაში პარლამენტის წევრების ჩართვის და საბჭოს ხილვადობის გაზრდის მიზნით, მე მგონი აი ჩართვა სხვა ფორმით ცოტა სარკაზმი რო შევიტანოთ, ნამდვილად მოგვარებულია. ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი წესების და სხვა
ანტიკორუფციული შეზღუდვების აღსრულების მხრივ სხვადასხვა ინსტიტუტების როლების დაზუსტება, სამინისტროებსა და ადგილობრივი ხელისუფლების ინსტიტუტებში შიდა აუდიტის სამსახურების ან სხვა შესაბამისი ორგანოების შესაძლებლობების გაძლიერება, ასევე ამ შესაძლებლობების ხილვა, რომ მსხვილ ადმინისტრაციულ ორგანოებსა და საჯარო სამართლის იურიდიულ პირებში დაწესდეს სპეციალური მოხელის თანამდებობა, რომელიც ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი წესების და სხვა შეზღუდვების აღსრულებაზე იქნება პასუხისმგებელი. ასევე რეკომენდაციებით უზრუნველყოფილი უნდა იყოს რამდენიმე ისეთი რეკომენდაცია, როგორც არის მაგალითად შედეგების ინდიკატორების შემუშავება და რეგულარული სოციოლოგიური კვლევის ჩატარება, იმისათვის რომ გაიზომოს მთლიანად საჯარო სამსახურში და ცალკეულ ინსტიტუტებში კეთილსინთეზიერების ხელშეწყობის მხრივ არსებული პროგრესი. უზრუნველყოფილი იყოს ასევე სახელმწიფოს ძირეული ფუნქციების შესრულებასთან დაკავშირებით ყველა თანამდებობა საჯარო სამსახურის კანონმდებლობის მოქმედების სფეროში მოქცევით. მინისტრებისათვის საჯარო სამსახურის დატოვების შემდგომ, ეგრეთ წოდებული მბრუნავი კარისთან დაკავშირებული საკითხის შეზღუდვების დაწესება კანონში და მათი აღსრულების ქმედითი მექანიზმის შექმნა პრაქტიკაში, რომელიც ამ დრომდე არ გვაქვს. ქონებრივი დეკლარაციების მონიტორინგის სისტემის ეფექტიანობა, ინტერესთა კონფლიქტებისა და უკანონო გამდიდრების შემთხვევების სიხშირეზე მისი გავლენის შეფასება. ასევე ქმედითი სანქციების დაწესების შესაძლებლობის განხილვა დაუსაბუთებელი გამდიდრების და ინტერესთა კონფლიქტის პრევენციის მიზნით. სასამართლოების თავმჯდომარეთა იმ უფლებამოსილებების გაუქმება, რომლებიც მოსამართლეთა კარიერას, მათ მატერიალურ უზრუნველყოფას და პასუხისმგებლობას უკავშირდება. ასევე სხვა უფლებებისა, რომლებიც მოსამართლეთა დამოუკიდებლობაზე შეიძლება გავლენასაც ახდენდნენ. გაგრძელდეს ასევე რეფორმა, რომლის მიზანიც არის პროკურორთა მიუკერძოებლობა და დამოუკიდებლობის შემდგომი გარანტია და ასე შემდეგ. ამავე დროს ნახსენები არის, რომ აუცილებლად უნდა იყოს განხილული ანტიკორუფციული გამოძიებების უფლებამოსილებების სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან განცალკევების შესაძლებლობა და უნდა გაუმჯობესდეს გაუმჯობესდეს კომპანიებისათვის სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობა და ასევე აიკრძალოს მარეგულირებლის მხრიდან სავალდებულო აკრძალვა, რომელიც იქნება დანაშაულში მხილებული მენეჯმენტთა წარმომადგენლების მხრიდან. იურიდიულ პირებთან დაკავშირებით თუ ახსენე, რომ აუცილებლად უნდა დაწესდეს ბენეფიციართან მფლობელზე საუბარი, რომ გამჟღავნდეს ცენტრალიზებული რეესტრის საშუალებით ამ შემთხვევაში განხორციელდება, ხოლო შესაბამისი ინფორმაცია ინტერნეტის საშუალებით უნდა გამოქვეყნდეს, მაინდა-მაინც ტელევიზიაზე ეს ყველაფერი არ უნდა გადიოდეს, გაუმჯობესდეს ასევე კომპანიებისთვის სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობის აკრძალვის მარეგულირებელი წესები, დაწესდეს სავალდებულო აკრძალვა იმ კომპანიების და კომპანიების მენეჯმენტის წარმომადგენლებისათვის, რომლებიც მარტივად ნახეთ, კორუფციულ გარიგებებში და დანაშაულში არიან მხილდებულნი. მარტო შავი სია კი არა. უბრალოდ დაწესდეს, გაუმჯობესდეს სახელმწიფო შესყიდვების პროცესში ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი ნორმები. მარტივად რომ ვთქვათ, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებით ჩვენს ანტიკორუფციულ პოლიტიკას ასე თავი უნდა მოუყარო, საწვავი გადაასხა და დაწვა ისეთ მდგომარეობაშია, მაგრამ რა ვუყოთ, რომ საწვავით საკმაოდ ძვირი ღირს.